Maya Panjikidze politsielta rotatsiaze zguladzes press konferentsiit pasukhobs Panjikidzis ganzkhadebit Panjikidzis ganzkhadebit rotatsia 150 politsiels sheekhos. Მე ასე ვიცი აქამდე რომ საქართველოსში სამუშაო ადგილები არ არის. Მე მგონი ამაში დამეთანხმებით. Და პატრული და პოლიცია არის ერთ-ერთი კარგი სამუშაო ადგილი. Ამაზე ნებაყოფლობით ამბობდეს უარს გარკვეულად დიდი რაოდენობა პოლიციელებისა. Რაღაც მიზეზის გამო ჩემთვის არის სრულიად გაუგებარი. Მაგრამ თუ მათ შესთავაზეს რაღაც ისეთი, რაც არანაირ ლოგიკაში არ ჯდება და მათ ამის გამო უარი თქვეს, რატო ეს პოლიტიკური სკანდალი, ეს ვერ გავიგე.